მოგესალმებით. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ შევაჭამოთ, ასე ვთქვათ, ტურისტული სეზონი. შესაბამისად, აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ეს სეზონი განსაკუთრებით დადებითად იმოქმედა როგორც სასტუმროების, ისე სტუმარ სამასპინძლო ბიზნესის კუთხით. ის ორწლიანი COVID ვითარება, რომელიც ჰქონდა და რეალურად ძალიან დიდი პრობლემა შექმნა ჩვენ სფეროში, შეიძლება ითქვას, რომ დადებითად განვითარდა ამ სეზონზე შემოსავლების იქნება თუ დატვირთულობით თუ ასე შემდეგ. ერთი სიტყვით რომ აღინიშნოს, შესანიშნავი სეზონი იყო. რა თქმა უნდა, ის პრობლემები, რომელიც პრობლემებიც ჩვენ COVID ვითარების, post-COVID ვითარების სიტუაციის შემდეგ შეგვხვდა, ეს არის ძალიან ბევრი დაკარგული ობიექტები და შესაბამისად ძალიან ბევრი დაკარგული სამუშაო ადგილები. ეს ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, რეაბილიტირებული არ არის, მაგრამ ზოგადად სეზონის შედეგა და შესაბამისად გარკვეულწილად ამოისუნთქა ამ სფეროში დასაქმებულმა ადამიანებმა თუ მფლობელებმა. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ თქვენს კითხვას, ჩვენ ომის დაწყების შემდეგ ჰქონდა, რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ ჰქონდა პირველი ნაკადი, რომელიც საქართველომ მიიღო და დაახლოებით 20,000-მდე ადამიანი, 20,000-დან 50,000-მდე ადამიანზე არის საუბარი. ეს არის უკრაინის მოქალაქეები, ეს არის რუსეთის მოქალაქე და ბელორუსის მოქალაქეები, რომლებმაც ძალიან დიდი გავლენა იქონიეს არამარტო ჩვენ სფეროზე, არამედ ზოგადად ეკონომიკის განვითარებაზე. ანუ ეს ხალხი არის ის ადამიანები, რომლებიც რეალურად ქმნიან პროდუქტს და შესაბამისად ხარჯავენ თანხას, იმ გამომუშავებ თანხას, რომელთა დისტანციურად გამომუშავებენ საქართველოში და გარკვეული გავლენა, ძალიან დიდი გავლენა მოახდინეს. ეხლა რაც შეეხება მეორე ნაკადს, რომელიც რეალურად დღეს ჩვენ გვაქვს, ეს არის დაახლოებით 20,000-მდე ადამიანი. ეს დიდი ნაწილი, ჩემი აზრით, ამ ხალხის არის გამტარი. ანუ ეს ხალხი დიდი ხნით არ დარჩება საქართველოში და ისინი საერთოდ ვერც ერთ სფეროზე გავლენას ვერ ახდენენ გარდა რიტეილ მიმართულებისა, ეს არის მაღაზიები და თქვათ სურსათის მცირე დიდი მაღაზიები, რომლებითაც ისინი შესაბამისად მოხმარებას იღებენ. დანარჩენ შემთხვევაში სასტუმრობები იქნება, ეს თუ რესტორნები იქნება, ისინი ამ კუთხით არ სარგებლობენ დიდი უმრავლესობა, 90-95%. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ ეს ხალხი არის დროებით საქართველოში, მათ არ აქვთ სახსრები, რომ თავი ჩინონ და შესაბამისად საქართველო არ არის ის ქვეყანა, რომელიც უზრუნველყოფას მიცემს ასეთი ნაკადის საქართველოში ტოლვილებისა და ვარქვათ ესე. ესენი ან თურქეთში, ან ხშირ შემთხვევაში ერევანში, ან დასავლეთ ევროპაში, თუ მათ სავიზო რეჟიმის შესაძლებლობა აქვთ, რომ არ დააღონ, გადავლენ. ეს ხალხი საქართველოში დიდ უმრავლესობა არ გაჩერდება და შესაბამისად მათ ისინი ვერანაირ გავლენას ვერ იმოქმედებენ. გარკვეული ნაწილი ამ ადამიანებისა დარჩება იმ, ასე ვთქვათ, სამსახურებში, სადაც ენობრივი ბარიერი არ არსებობს. ეს ძირითადად მშენებლობები და სხვადასხვა სახის მომსახურები იქნება, სადაც მათი ენობრივი ბარიერა არ არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი, და ეს ხალხი იქნება გარკვეული პერიოდით საქართველოში. ძალიან დიდი სიამოვნებით გავესაუბრებ ასეთ ექსპერტებს და პოლიტიკოსებს. დღეს საქართველოში ვინმეს ადგილი წართოს სამუშაო. ყველა სფერო აბსოლუტურად გამონაკლისის გარეშე დღესდღეობით შიმშილობს კადრებით. არც ერთი სფერო არ არის, სადაც კადრი არ იყოს საჭირო. ყველ ნებისმიერ მიმართულებით კადრი საჭირო არის და ვერც ერთი დღეს დაახლოებით 50,000-მდე ადამიანის დასაქმება შეუძლია ქვეყანას დაახლოებით და შესაბამისად ვერანაირი ახლა შემოსული ადამიანების რაოდენობა ვერ ჩაანაცვლებს და ვერ შეძლებს მუშახელის წართმევას. ასე რომ ეს შფოთვა თუ ბოდვა თუ
რაც გინდა დავარქოთ, ნამდვილად არ არის რეალური. Da, ესეც კითხავთ ეს ნაციონალური პოლიტიკური თემა, მაგრამ წინასწარმაც გამახულა, მაგრამ ეყურადება ხშირად ისმის თემა საზღვის ჩაკეტვასთან დაკავშირებით. თქვენი პოზიცია როგორი იქნება? დიახ, ანუ ორივე შემთხვევაში საზღვარი ჩაიკეტება თუ არ ჩაიკეტება, ეს არის სწორი გადაწყვეტილება. ორივე შემთხვევაში ეს საზღვარი ჩაიკეტება თუ არ ჩაიკეტება, ეს არის არასწორი გადაწყვეტილება. ანუ როგორ შეიძლება ეს არასწორი იყოს და სწორიც იყოს, ხო? დღესდღეობით სამწუხაროდ ქვეყანაში არსებული სიტუაციასთან გამომდინარე, ხელისუფლებას არ გააჩნია ნდობა, როგორც საზოგადოებაში, მედიაში იქნება თუ არასამთავრობო კუთხით და შესაბამისად მისი ნებისმიერი მოქმედება იქნება არასწორი. სამწუხაროდ. იმ შემთხვევაში თუ საზღვარი არ არის ჩაკეტილი, ეხლა არის მოთხოვნა რომ ჩაკეტო. თუ ჩაიკეტებოდა საზღვარი, ამ შემთხვევაში იქნებოდა რეაქცია რომ აი საზღვარი ჩაკეტეს, არ უშვებენ იმ ადამიანებს რომელსაც რუსეთისთვის ბრძოლა არ უნდა და შესაბამისად ისინი აგზავნიან შეთანხმებული კუთხით უკრაინაში ამ ადამიანებს და იქ უნდათ რომ გამოიყენონ ეს ძალა. ეს იქნებოდა არგუმენტი. ანუ თუ ჩვენ საზოგადოება ზოგადად შევთანხმდებით და გარკვეული უნიშნულოს ეროვნულ საკითხებზე ერთიანი იქნება პოზიცია და შეთანხმებული პოზიცია, ამ შემთხვევაში ნებისმიერი გადაწყვეტილება იქნება სწორი. იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ მომავალს ვერ განსაზღვრავთ და რეალურად ჩაკეტვა, ან არ ჩაკეტვა საბოლოოდ ვერ მოგვცემს სწორ ხედვას, რომელი იქნებოდა სწორი, ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ერთიანი გადაწყვეტილება იქნება სწორი და ამიტომაც უნდა იყოს ეს თანხმობა, ეროვნული თანხმობა გარკვეულ საკითხებთან, მით უმეტეს საგარეო საკითხებთან, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული იქნება საზოგადოების გამოძახილი უნდა იყოს. ამ შემთხვევაში პოლიტიკოსები უნდა შეხვდნენ ამაზე და ერთიანი უნდა იყოს გადაწყვეტილება, რა როგორ უნდა იმოქმედოს. წინამდებარე შემთხვევაში ყოველთვის იქნება ნებისმიერი გადაწყვეტილების შემთხვევაში კითხვის ნიშანი და მოინათლება როგორც არასწორი გადაწყვეტილება.